გავაკეთოთ corn dog-ი და ამისთვის დაგჭირდებათ 100 გრამი სიმიდის ფქვილი, 100 გრამი ჩვეულებრივი ხორბლის ფქვილი, გამაფხვილებელი დაახლოებით 7 გრამი, არლას რძე დაახლოებით 200 გრამი და ერთი ცალი კვერცხი. ავიღოთ ჯამი და ჩავყაროთ შიგნით ყველა ინგრედიენტი. რძე იმდენი, რომ მიიღოთ არც ისე თხელი მასა. აი ესე ზემოდან რომ დაასხავთ, ცოტა ხანი უნდა ინარჩუნებდეს ფორმას. გადავიტანოთ მაღალ ჭურჭელში, რომ ადვილი ჩასაწობი იყოს ჩვენი სოსისები. სანამ სოსისებს გავამზადებთ, მანამდე ეს გადავდოთ, რომ გააქტიურდეს გამაფხვილებელი. გავიჭრათ ჩვენი სოსისები შუაზე, ჩამოვაცვათ ხის ჯოხებზე სოსისები. ეხლა კი ავიღოთ ქვაბი და ჩავასხათ შიგნით ბევრი ზეთი და გავაცხელოთ დაახლოებით 170 გრადუსამდე. შევწვათ თითოეული დაახლოებით 3-4 წუთი. კარგად რომ გაუქროსფერდება იქამდე.